გამარჯობა. მიცანით მე თქვენთან ვიყავი მეგობართან ერთად მოსული. კი, მეც მოვიდა პასუხი. დიახ. ძალიან სამწუხაროა. იცით თქვენთან რატომ ავედი? ვაპირებთ ოპერაცია გავუკეთოთ, მაგრამ არ ვიცით აქ გავუკეთოთ თუ წავიყვანოთ. თქვენ გარჩევა მჭირდება. იცი რა ვქნათ? ქეთი ხო? დიახ. ქეთი, ეხლა ძალიან დაღლილი ვარ. მაგრამ ყავას მაინც დავლევ, ან აქვე სასადილოში, ან თუ დრო გაქვს კაფეში დავსხდეთ და იქ ვისაუბროთ და იქ დამისვი ყველა იქ შეკითხვა. კარგით, როგორც თქვენ იტყვით. კარგი. ძრავად ვიპასუხებ. ხო ნატო. ველაპარაკეთ ეხლა და ძალით მიყვავს გარეთ. ჩემთან მოდითო, მაგრამ მაგასთან იმდენი ხალხია, ჯობია გავარიდოთ დედასაც და დედამთილსაც. კარგი, მიდით და მეც მოვალ სადაც იქნებით. კაცრავად. საქართველოში იცით რა არის ყველაზე კარგი? აი ამ დროს შეუძლია ხოლმე მეგობრებს ყველაზე მეტად გვერდში დგომა. მე დანინა ძალიან დიდი ხანია ვმეგობრობთ. ბავშვობიდან? არა, ჩვენ უბრალოდ ერთ კორპუსში გავთხოვთ, უკვე დიდი ხანია. ესე იგი გათხოვილი ხართ. დიახ. აა, იცით, თუ შეიძლება რა, ნომერს გამოგართვავ და თქვენი სახელით დაურეკავთ იმ კაცს. ნომერსაც მოგცემთ, რა თქმა უნდა და მეც აუცილებლად დაურეკავ. რითიც შემიძლია დახმარება, ნამდვილად არ დაგწარდებით.